მოგესალმებით ჩვენი ძალიან დიდი საწყობიდან. ეს საწყობი არის ჯაბალალის საწყობი, სადაც შემოდის პირდაპირ ქარხნიდან ავტომობილები. აქ არ არის გადამყიდველი, იმის მყიდველი, ამის მყიდველი. აქ არის ავტომობილზე საუბარი და დღეს ვისაუბრებთ ყველაზე საუკეთესო ავტომობილზე, რომელიც არის ახალი მოდელი ჯეტურის 25 წლის მოდელია და მინდა ეს ავტომობილი დაათვალიეროთ. ახლა ჩვენ მიუახლოვდებით, ეს მინდა ნახოთ ეს საწყობი აგერ დაახლოებით 400 ავტომობილი მყავს დღეს. ამას ელოდებოდა ნახევარი საქართველო, ის რომ ვიღაცას მოყავს, ვიღაცას მიყავს, არა, ეს არის უშუალოდ ჩინეთის ქარხანაში, აი ამ თავის ქარხანაში აწყობილი. აი ამ ქარხანას აქვს რუსეთშიც ქარხანა, აი ამ ავტომობილს რუსეთშიც აქვს ქარხანა და აქ კიდევ უზბეკისტანში. ჩვენი ავტომობილები, მე არ ვიცი ვის რა შემოყავს, მაგრამ მე დაგიმტკიცებთ, რომ 25 წლის მოდელი უზბეკისტანში აწყობილი შეიძლება ბევრი დადიოდეს, მაგრამ ჩინეთის ქარხანაში აწყობილი ავტომობილი საქართველოში არ არის და ვფიქრობ არ იქნება. მოდი ახლა ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ დაგათვალიერებიოთ ეს ავტომობილი. შალვა, მოგბრძანდით, ნახეთ. 2.0 ტურბო, ბენზინი, ტელეფონის დამტენი, გადასართველი, ანალოგი Defender-ის და თუ ჩვენ დღეს პატარა რაღაც პრობლემა გვაქვს, ეს არის კიდევ შეკვეთით შექმნილი პრობლემები. შეხედეთ გასაღები, ყველა Mercedes, ყველა BMW-ს, ყველა სხვადასხვა ავტომობილს ამ ავტომობილმა გაუწია კონკურენცია. შეხედეთ, შალვა, აი უბრალოდ ანახე მოსახლეობას. ეს ჩვენ შემოვიყვანეთ, მაგრამ ძალიან პატარა რაოდენობით, ვინაიდან ეს ავტომობილი ჩვენ ფიზიკურად დიდი რაოდენობით ვერ შემოვიყვანეთ. დღეს კი ჩვენ ეს 500-400 ავტომობილი გვყავს. შეხედეთ, მთლიანად ზევით ჭერი არის ლუქი და ეს არის ჩვენი ბიზნესი. მე გითხარით, ჯეტური, სანამ ცოცხალი ვიქნები, ხო იქნება ჩვენი ბრენდი, სადაც გვინდა და როგორ გვინდა. აი უყურეთ, შალვა, ძალიან კარგია რომ ესე იღებ, შეხედეთ. აი აქ ყველანაირი ფერი ჯეტური გვყავს. აი აქ არის 400 ავტომობილი, რომელიც არის ჩვენს განკარგულებაში, ყველანაირი ფერი. და აი ეს ხვალიდან, ზეგიდან ჩვენ უკვე თბილისში ვიქნებით და შეგიძლიათ შეგვიკვეთოთ. განვადებით გინდა, როგორც გინდა ისე გავაკეთებთ. მოდი შალვა, უბრალოდ შეხედეთ. ეს არის ევრო 6-ის ავტომობილი და არის საუკეთესო ბრენდი, შეხედეთ. შალვა, ეს ავტომობილი დღეს არის, შეხედეთ, საუკეთესო. აი რამე თუ არსებობს ამ ავტომობილს აქვს ყველაფერი. აი სიდენიები, გადადის, გადმოდის და ახლა უყურეთ. აი შალვა, ნახე პროსტო. აი ეს ნახე და საბურავი ნახე და აი საბურავის სახელი ნახე და ვიზუალურად ნახე. ახლა შეხედე აი ამ რიაც. მოდი აქ ესე გახედე რიაც. აი შეხედე. მე ვერ მივდივარ. შალვა, შეხედე. აი ყველანაირი ფერი. აი ყველანაირი ფერი არის დღეს წარმოდგენილი აი აქ. მოდით. ნახეთ. ეს არის აქ ჩვენი საწყობის გამგე და ჩვენ სავარაუდოდ ეს ავტომობილები გვეყოლება უკვე ხვალიდან. მოდი შალვა, კიდევ უკეთესად ნახოთ, შეხედეთ. ეს არის შალვა, უყურეთ. ეს არის ჯეტური, ჯეტურის ქარხანაში აწყობილი და ეს დაექვემდებარება გელა ბარკალაიას და ყველგან გაყიდი, სადაც კლიენტი იქნება. ამის ფასი იმდენად მიზერული ფასია, საქართველოში 80%, ვისაც ავტომობილი ჭირდებოდა გუშინ და დღეს, ყველა იყიდის. მოდი შალვა, ნახე რამდენია. ამ კოროლებზე და BYD-ზე საერთოდ ჩვენ არ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს ყავს n რაოდენობა. მოდი შალვა. მოდი. შალვა, მოდი. უყურეთ. შეხედეთ. ფერი შეხედე. შეხედე. არის მაგარი ფერი. და ეს არის, შეხედე შალვა. აი შეხედე, ეს ავტომობილი მიდის საქართველოსკენ. შეხედე. ეს ავტომობილი ყველა ეტაპობრივად წავა საქართველოსკენ. ვინ არ ისურვებს ამ ავტომობილის ყიდვას? ჩვენი ავტომობილი, რომელიც ჩვენ შევიყვანთ საქართველოში და სხვადასხვა ქვეყნებში, ეს იქნება ეს ავტომობილი, თუ დაშინგი, თუ სხვა ჯეტურის ავტომობილი, ყველა იქნება ქარხანაში აწყვეტილი. გადაამოწმეთ ის ავტომობილები, რომლებიცაც თქვენ დადიხართ, ჩვენთან არ შეგიძენიათ, უზბეკისტანში აწყობილი, რუსეთში აწყობილი თუ სად. ეს ავტომობილი არის ქარხანაში, ჩინეთში, შანხაიში და ვაგებთ პასუხს. არის ევრო 6 და არის უმაღლესი კომპლექტაციით, ინგლისური და რუსული მენიუთი. შალვა, დაბრძანდი და ვაჩვენოთ ახლა ეს ჩვენი საწყობი. აი აჩვენეთ. აი ჩვენ დღეს გვყავს ნებისმიერი რაოდენობა, შენ წარმოიდგინეთ, ნებისმიერი რა 400-მდე ავტომობილი გვყავს. ავტომობილი 400-მდე გვყავს ჩვენ დღეს. ჩვენს ხელთ არის 400-მდე ავტომობილი და მოსახლეობასა ჩვენი. აქ სხვა ავტომობილებზე არ არის საუბარი. ჩვენ მარტო ვამბობთ დღეს აი ამ ავტომობილზე, რომელზეც ამ წუთად ვზივართ, ტესტავთ, იმიტომ რომ ეს 25 წლის მოდელია, ეს არის ქარხანაში აწყობილი, იმ ქარხანაში, სადაც რასაც ჯეტური ქვია. მოდი, შალვა, ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი ჩვენი საუბარი და მინდა კარგად გავაგებიოთ ჩვენს მომხმარებლებს, რომ ჩვენ აი ამისთვის ვართ გაჩენილი. ჩვენი საქმე არის ავტომობილი, ხო? ჩვენ აი ამ საქმეს თუ ხელს ვინმე შეგვიშლის, ხმამაღლად ვიტყვით და გავჩერდებით. შეხედე, ეს ავტომობილი უკვე მიდის ერევანში. დღეს ეს ავტომობილები გავუშვით ერევანში და ახლა განახებთ საქართველოში გასაშვებ ავტომობილებს. აი საქართველოში ნახეთ, საქართველოში გასაშვები ჯეტურის ავტომობილები. შეხედეთ, შალვა, აი შეხედე, აი შეხედეთ. დაშინგიც მოდის დიდი რაოდენობით საქართველოში და აი ამას შეხედე. აი დიდი რაოდენობით, ძალიან დიდი რაოდენობით შეხედეთ. შეხედეთ, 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 შეხედეთ. ნუ იყიდით სხვა ავტომობილს, ეს არის ძალიან იაფად, ხარისხიანი, 10 წლიანი გარანტიით და ჩემო შალვა, უსურვოთ წარმატებები, ვინც დაელოდება აი ამ ავტომობილს. ეს ის ფასი იქნება, რომელსაც ჩვენ ხვალ უკვე ოფიციალურად ჩვენს გვერდზე დავდებთ. ეს არის ავტომობილი, რომელსაც აქვს თითქმის ყველაფერი. აი, როგორ გამოგაჩინე, ხო ხედავ შალვა? აი სიდენიები როგორ გადმოდის უკან? ეს არის, მე არ ვიცი, აი პროსტო აი კაცი ვარ ავტოვანებული აი ამ ავტომობილით. მოდი, კიდევ ერთი ჯერ გავიაროთ ეს ჩვენი ექსპერიმენტი და უსურვოთ წარმატება ყველა ვინც ამას იყიდის. მოდი, აი ესე დავემშვიდობები ჩვენს მომხმარებელს. კარგად ბრძანდებოდეთ. ხვალ ზეგ ფასებს იხილავთ ჩვენს Facebook-ზე თუ Instagram-ზე თუ ყველგან. ვისურვებთ წარმატებებს.